და დღის სხვა თემები. თბილისიდან საგანგაშო სიგნალები მოდის. ამ განცხადებას ევროპარლამენტის წევრი ნორიკა ნიკოლაი აკეთებს. დეპუტატი თბილისში ვიზიტით მყოფ ევროსაბჭოს პრეზიდენტს რჩევებს აძლევს და რომპეის თხოვს საქართველოს მთავრობისგან ცარიელი სიტყვების მოსმენის ნაცვლად მას რეალური ქმედების განხორციელება მოსთხოვოს. ნორიკა ჰერმან ვან რომპეის ღიად მიმართავს ნორიკა ნიკოლაი და სთხოვს ასევე რომ ღია დისკუსია გამართოს იმ ფართომასშტაბიანი შეშფოთების შესახებ, რასაც საქართველოში არსებული წინა საარჩევნო გარემო იწვევს. რუმინელი ნორიკა ნიკოლაი ევროპარლამენტში ლიბერალ დემოკრატების ალიანსის წევრია. ნაწყვეტი მისი განცხადებიდან. ოქტომბერში დაგეგმილი არჩევნები იქნება რეალური ტესტი საქართველოს დემოკრატიულობის ხარისხის შესაფასებლად. იმეც გამოვთქვამთ, რომ ქვეყანა შექმნის უფრო მომწიფებულ პოლიტიკურ გარემოს დემოკრატიის გასაძლიერებლად, ამბობს ევროპარლამენტის წევრი.